მადლობა ნინოცას. საქართველო არამარტო ლამაზი ქალების ქვეყანაა, რომელთაც ძალიან ლამაზი თვალწარბი აქვს, არამედ საქართველო არის ღვინის სამშობლო. ასე ქვია ქართულ სამეცნიერო მხატვრულ დოკუმენტურ ფილმს, რომელმაც საფრანგეთის ქალაქ მარსელში გამართულ მეღვინეობა მევენახეობისადმი მიძღვნილ ფოტოგრაფიისა და კინემატოგრაფიის ფესტივალზე ენო ვიდეო ფესტივალის პარტნიორთა და ჟიურის მიერ მეცნიერებისა და კულტურის სპეციალური პრიზი მიიღო. და ჩვენი სტუმრები არიან ფილმის რეჟისორი ალექსანდრე გაბუნია და იდეის ავტორი და მიმართულების პროდიუსერი დავით ტყემალაძე. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩვენთან და ასეთი მნიშვნელოვანი პრიზი ჩამოგვიტანეთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის, გამარჯობა. გილოცავთ თან. გილოცავთ. როგორც ვიცი, ფესტივალი ჩატარდა ზაფხულში, ივნისის შუარიცხვებში, ხოლო ჯილდოს გადაცემა იყო აი სულ რამდენიმე დღის წინ, ტანდებოდით პარიზში. თუ შეიძლება დავიწყოთ თავიდან და რომ მოგვიყვეთ ცოტა ამ მარსელში არსებული ფესტივალის შესახებ, რომელსაც საკმაოდ დიდი ისტორია აქვს, როგორც ვიცით, 26-ით ჩატარდა და საინტერესოა საერთოდ აი რა მასშტაბისაა, რა სიხშირით იმართება და მოგვიყვეთ ფესტივალის შესახებ. ფესტივალი მართლა ზაფხულში გამართა, ამოდენიმე დღის განმავლობაში ძალიან ბევრი საინტერესო ფილმი ნახეთ. სამწუხაროდ რეჟისორი და გადამღები ჯგუფის სხვა წევრები ძალიან დაკავებულები არიან და ვერც ახლა და ვერც მაშინ ვერ შეძლეს ჩვენთან ერთად ყოფილიყავით. მე გახდით და ჩვენი საფრანგეთში სრულფებიან დესპანი ბატონი გოჩა ჯავახიშვილი და მთელი ესე იგი ხალისი და ზეიმი და სიხარული იქვე ორმა ადამიანმა ესე ვთქვათ გაუზიარეთ ერთმანეთს. ძალიან საინტერესო და შინაარსიანი ფილმები იყო. მე არ მოველოდი, არ ქონდა არც ინფორმაცია მანამდე და არც გამოცდილება მსგავს ფესტივალებში ვთქვათ დავწრებოდით და აქედან გაჩნდა სურვილი, რომ რამენაირად ეგება საქართველოსშიც გავაკეთოთ მსგავსი პროცედურა ონო ვიდეოს ერთ-ერთი ვთქვათ 20-20-ში ვეღარ მომასარეთ, იმიტომ რომ ქალაქმა კონიაკმა და მისმა მერმა ზუსტად პარიზში დაანონსეს, რომ უკვე 20-ში იქნება მათთან ეს ფესტივალი, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ 21 წელს ეხლა მიდის მოლაპარაკებები შევძლებთ და ჩვენი ქვეყანა უმასპინძლებს ამ ლამაზ და რაც თავარია ძალიან საინტერესო ფესტივალს. ძალიან საინტერესოა თავად ის ადგილი, სადაც იმართება ხოლმე ეს ფესტივალი და წელს გაიმართა ევროპის და ხმელთაშუა ზღვის ცივილიზაციების მუზეუმში. ამ თვითონ აი მნიშვნელოვან ადგილსაც რომ გეთქვით. იცით როგორ არის, სხვადასხვა ქალაქი მასპინძლობს ყოველთვის რაღაც საინტერესო და კულტურასთან და ხელოვნებასთან ძალიან ახლოს ჭიდროთ ყოფი ან სივცეა ან მოკლედ აქ იმართება, მაგრამ დაჯილდოება ყოველთვის პარიზში არის ხოლმე. ამიტომ ეს მუზეუმიც თავისთავად ძალიან საინტერესოა იყო მანდ. სიმართლე გითხრათ, იმდენი ფილმი იყო სანახავი და იმდენად ჩვენი როგორც თუნდაც კონკურენტული თვალსაზრისით, ასევე კოლეგები რას ფიქრობენ, რა აწუხებთ, რა უხარიათ, იყო საინტერესო, რომ ხმელთაშუა ზღვის ცივილიზაციის ცენტრში ძალიან ცოტა დრო დავყავით ამ იქაურობისთვის. გასაგებია. შემდეგი შეკითხვა მინდა ალექსანდრეს კითხო, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ასეთი პროდუქტია, რომ ასეთმა კომპეტენტურმა ჟიურიმ ჩვენ გადმოგვცა პრიზი და ძალიან ბევრი შეკითხვა თვითონ კინოსთან კინოს მიმართულებით. საინტერესოა, რა კომპონენტებისგან შედგება, რამდენია, ვთქვათ, დოკუმენტური, რამდენია თვითონ ისტორიული, წერია რომ ხატრულიც არის, ხატრული რა კომპონენტია, ყველაფერი საინტერესოა, მუსიკალური ყველაფერი. საინტერესო იყო თვითონ, ანუ ამ ფესტივალზე ჩვენ ავიღეთ პრიზი და სამეცნიერო კულტურული ნამუშევრისთვის, რაც ალბათ ყველაზე საინტერესო იყო, იმიტომ რომ ჩანაფიქრი ფილმის უნდა ყოფილიყო სწორედ სამეცნიერო კულტურული მიმართულება და სწორედ იმ კუთხი ჭრილში ავიღეთ ხო პრიზი, რომელიც საბოლოო ჯამში ჩანაფიქრიც იყო და რეალურად ფილმი უნდა გამოსულიყო სამეცნიერო მიმართულების. ხო, უნდა დავყოთ ორ რამდენიმე ნაწილად, ალბათ ძირითადად ორ ნაწილად. პირველი ეს არის სამეცნიერო მიმართულება, რომელიც ახლა ამ ფილმს ჩვენ ჩავერთეთ, ანუ გადაღების პროცესი დაიწყო მაშინ, როდესაც მიმდინარეობდა კვლევები უნდა დადასტურებულიყო არის თუ არა რეალურად საქართველოს უძველესი მეღვინეობის ქვეყანა. ვარ თუ არა მეღვინეობის აკვანი და რეალურად აი ფილმის პროცესში დადასტურა ამერიკის მეცნიერთა აკადემიის ჟურნალში გამოქვეყნდა სტატია პინაში, რომელსაც დამტკიცდა, რომ საქართველო არის 8000-ლოვანი მეღვინეობის ქვეყანა, უძველესი საერთოდ თოლს დედამიწაზე და რეალურად ეს იყო მულტიდისციპლინარული კვლევა, ანუ ბევრი სამეცნიერო ჯგუფი იყო ჩართული, ბევრი ინსტიტუცია იყო ჩართული, ლაბორატორიები საკუთა ბევრი მკვლევარი იყო ჩართული და საბოლოო ჯამში საინტერესო გამოვიდა თვითონ სტატიაც, რომელიც მიზნა ქართულ ღვინოს და საბოლოო ჯამში დადასტურდა აი ეს რეალური ჩვენი მოლოდინი, ეს მეცნიერულად დადასტურდა ის, რაც რეალურად მანამდეც ვიცოდით ხო, ჩვენ ეს საუბრობთ ხომ არა ყველაზე
ძველი მეღვინე ქვეყანა ვართ, ხო? მეორე ნაწილი იყო რეალურად კულტურული მიმართულება, უფრო ეთნოკულტურული მიმართულება. რა როლი ქონდა ღვინოს ქართულ ისტორიაში, ხო? ეს არის ადრექრისტიანული და შემდგომ უკვე ქრისტიანული ეპოქაში, ხო? ანუ ქრისტიანულ ეპოქაში ძალიან მარტივი არის დღევანდელი გადასახედიდან, იმიტომ რომ ვიცით, რომ ეს რიტუალის განუყოფელი ნაწილია, ყოველდღიურობის შემადგენელი ნაწილია, თუმცა აი კვლევის პროცესში, როცა ვფიქრობთ ეთნოგრაფიულ ნაწილსაც, აღმოვაჩინეთ, რომ ეს იყო პრეისტორიულ ხან, ანუ ადრექრისტიანულ ეპოქაში, ხო? ქრისტიანობამდე საკრალური ისიც აი მაგალითად დადასტურებული ის, რომ მიღვინე ები იმარხებოდნენ ქვევრში, ანუ ქვევრში ხდებოდა მოთავსება და ისე იმარხებოდნენ. ანუ რეალურად მაშინაც ჰქონდა საკრალური დატვირთვა და ეს ორი მიმართულებაა რეალურად განვითარებული ფილმში. ამასთან ერთად საუბარია, თქვათ, როგორ კეთდება ქვევრი, როგორ რა განსხვავება არის, თქვათ, ევროპული მოდელისგან ღვინის წარმოების, რას მატებს ქვევრი ღვინოსთან და ასე შემდეგ. ანუ ბევრი ხაზია, თუმცა ეს ორი მნიშვნელოვანი ხაზი, რომელიც ჩაფიქრებულიც იყო და საბოლოო ჯამში კარგია რომ განხორციელდა კულტურული და სამეცნიერო პარალელურ რეჟიმში, საბოლოო ჯამში ზუსტად ის პრიზი მივიღეთ, რაც იყო ამ ფილმში გაძლიერებული ამ შემთხვევაში. დავით ალექსანდრე, ორივესთან მაქვს ეს შეკითხვა, საინტერესოა ფილმშიც და თვითონ სამეცნიერო კვლევაში რა წილი უკავია არქეოლოგიას? ალბათ პირველი, ძირითადი კი პირველი ეს არის, იმიტომ რომ საფუძველი ლავერის გორაზე აღმოჩენილი ეს ნატეხი ქვევრის, ეს არის ძირითადი გამსაზღვრელი, ამით დადასტურდა, ხო, აქედან. მომოძებდეთ იქნა ჯავა ღვინის. ჯავა ღვინის. ჯავა რომელიც აღმოჩენილი. რამდენიმე ლაბორატორია, ანუ ეს არ არის მხოლოდ რაღაცა კონკრეტული ერთ ლაბორატორიაში დადასტურება. რამდენიმე ლაბორატორიაში დამტკიცდა რომ ეს არის რაღაცა კონკრეტული 6000 პროსოლოთ 6000 6000 წლეულის ნაშთი, ხო, ანუ 8000 წლის წინანდელი ნაშთი. თბილისიდან არის 40 წუთი სავალი ეს შულავერის გორა. რაღაც ეს არის პირველი ფაქტობრივად პირველი სედენტალური დასახლებები კავკასიის რეგიონში, როდესაც მომთაბარე ტომები დასახლდნენ. ცივილიზაციისთვის უმნიშვნელოვანესი. სამნიშვნელოვანია. ეს არ არის მარტო ღვინის, ხო? აი, მაშინ მახსოვს, როდესაც ვეკითხებოდით კანადელ სეფმაციუკი, რომელიც აწარმოებდა კვლევებს. ის ამბობდა, რომ ეს არ არის მხოლოდ რაღაცა ქართველური ჯგუფების განვითარების თუ რაღაცა საწყისი წერტილი, ხო? ეს არის შეება აქედან განვითარდა ზოგადად კაცობრიობა. ანუ ცივილიზაცია დღევანდელ ასე ჩვენ უყურებთ, შეება ეს არის რაღაცა საწყისი წერტილი. ნუ მანამდე დიდი გამყიდვარების შემდგომი დასახლება არის. ძალიან მნიშვნელოვანი არის არა მარტო ღვინის თვალსაზრისით, ზოგადად ქვეყნის ისტორიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია შულავერის გორა. და სწორედ ამით არის ალბათ საინტერესო ეს პრიზიც, რომ ეს არ არის მაგალითად მხოლოდ ესე ცალკე მდგომი, ხო, ფილმი, თქვათ, იმაზე, რომ საქართველოს არის ღვინის აკვანი. მას უძღოდა წინ სწორედ ის, რომ თქვათ, ბორდოში იყო ძალიან დიდი გამოფენა, სადაც იყო მთელი ეს. დიახ, აი თუ შეიძლება ამაზეც რომ მოგვიყვეთ. ესე ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თავისთავად ალეგო მარცენა რამოდენიმე მიმართული, მაგრამ თვითონ ფაქტი, რასაც ფილმი დოკუმენტალურად ასე ვთქვათ აფიქსირებს და მე ეს ბუნებრივია დარჩება მნიშვნელობას, ეს არის ორი ისტორიული ფაქტი. ერთი მხრივ სამეცნიერო აღიარება და მეორე მხრივ ქალაქ ბორდოში იმ წელს გახსნილი მსოფლიო ცივილიზაციის მეღვინეობის ცივილიზაციის ესე იგი გამითარების მუზეუმი. თუ ბრძანდებოდით იქ, თუ იყავით. მე აბსოლუტურად გაოგნებული ვიყავი, როდესაც დავთვალიერე ფოტოები, როგორი იყო წარმოჩენილი და როგორი ექსპოზიცია იყო გაკეთებული, მსგავსი სილამაზის და პროფესიონალურად აწყობილი გამოფენა ფაქტორად არ მინახავს. თქვენ მაირონთან მუზეუმმა ძალიან დიდი შრომა გაწია ამისთვის და ძალიან დიდი მადლობა მათ, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ესეთი ისტორიული არტეფაქტები გვაქვს ამის დემონსტრირებას და ამის, ну, ჩავთვალოთ რომ შოუა, იმიტომ რომ დღევანდელ 21 საუკუნეში ყველაფერი არის გათვლილი სანახაობრივ და ესეთ პროფესიონალურად შესრულებულ, ვთქვათ, ინტერიერში, დიზაინზე, ნივთების განლაგებაზე და საერთოდ ეს ძალიან მიმართულება, მაგრამ დაუბრუნდები ისევ ამ სოფლიო ღვინის დედაქალაქში, ბორდოში პირველად რო იხსნება გამოფენა, ანუ ექსპოზიცია და პირველი პრეზენტატორი ქვეყანა თავისი კულტურის და ღვინოსთან კავშირის რო არის საქართველო, ე ამ ძალიან დიდი აღიარება და ზუსტად აი ამ ორ ფაქტს თქო, წეღან საუბრობდი, ან ერთის რო სამეცნიეროს და მეორეს რო ვიქრო ქართველები წარსდექით სოფლიოს წინაშე და გავაკეთეთ პირველი გამოფენა და გაიხსნა სიტედვინი ამითი, აი ამ ორ ფაქტს აერთიანებს ეს ფილმი. სუ თავიდან ერთსაც ვიტყვი, რომ მინდოდა ძალიან ტიდია ქონდა რომ ბექსტეიჯური, ანუ თვითონ ამ გამოფენის მომზადების როგორ ხდება სამზარეულო, გადავიღო, მაგრამ იმდენად საინტერესო
იმდენად გააზრდა ღრმაშინა არსის გამოვიდა ეს ყველაფერი და ასტორია სერიოზული და სოლიდური რომ საბოლოო სახე მიიღო ესეთი როგორც მიიღო. ხო ჩვენ გადავა რეალურად ბექსტეიჯის გადაღებული გვაქვს ანუ როგორ ჩაიტანეს თამადა მაგეთ როგორ ხდება გამფუთვა და ასე შემდეგ. ძალიან დიდი ინტერესი იყო თავიდან პირველი მე დღეებშიც გაიხსნა 14 სექტემბერს გაიხსნა როგორც მახსოვს. სამი თვე მიმდინარეობდა და აი სულ ვიზიტორები ყავდა. თან ძალიან ბევრი ვიზიტორი ყავს თვითონ მუზეუმს. ორი სივრცე იყო რეალურად. ერთი არის ეს მუდმივი ექსპოზიცია, სადაც ასევე წარმოდგენილია. ანუ რაღაცა ანიმაციური რაღაცა ყუთები არის, სადაც შეგვიძლია გაეცნო ქართული ღვინის ისტორიას, ნუ ასე შემდეგ რაღაცა მონიტორები, სადაც შეგვიძლია გაეცნო ქვევრი როგორ კეთდება რა მნიშვნელობა ასე შემდეგ. მეორე დარბაზი იყო უკვე უშუალოდ ქართული დარბაზი, სადაც ძალიან საინტერესო იყო რეალურად წარმოდგენილი, იმიტომ რომ შედიოდი დარბაზში. მიყვებოდი რაღაც გრძელი მაგი და იყო სადაც მიყვებოდი 8000 ლავან ისტორიას. ნუ აფთავრებდი ბოლოს ან ჩამოდიოდი თანამედროვე. ხო, ან რეალურად აი არისო, აი პირველი არტეფაქტიდან იწყებოდი და ჩამოდიოდი თქო თანამედროვე კულტურა. ნუ უნიკალური იყო ამ ხრივ, იმიტომ რომ ესე დასაბუთებული აი ყოველი ეპოქა თავისი არტეფაქტებით ძალიან ალბათ ძალიან ცოტა ქვეყანას ექნება, ხო? მე მგონია რომ ფილმის საკმოთ შთამბეჭდა ვიქნება და ლოგიკურია მაქვს ეს კითხვა, როდის შეგვიძლია ქართულ მაყურებელს ვიხილოთ ეს ფილმი და სად? ფილმი შეგვიძლია ვიხილოთ სავარაუდოდ ჩვენს ეროვნული ცენტრის სააგენტოს ვებგვერდზე, მაგრამ ეხლა მიდი ზუსტად ტექნიკური სამუშაოები ამასთან დაკავშირებით და გეტყვით რა იმ ვინაიდან უცხოელ ჩვენ კოლეგას და მეგობარს და ზოგადად ვინოთ დაინტერესებულ ადამიანს უკვე მომართვები აქვს რომ სად ნახოს ფილმი, აქედან გამომდინარე ჩვენ გადავწყვეტთ და ნუ შეძლებს დაგვარად პირველ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში 7 ენაზე გავუკეთეთ სუბტიტრები. ამიტომ ეს ფილმი ერთი არ არის, არის რამოდენიმე, ანუ ფილმი ერთია, მაგრამ რამოდენიმე პროდუქტია და ამის განთავსება ეხლა ტექნიკურად ხდება ჩვენ მეგვერდზე, ამას შესაბამისად მე მედიაში გავავრცელებ თან ბატონდათ, აი თქვენ ბრძანეთ რომ ფესტივალის შესახებ ცოტა ინფორმაცია გქონდათ, სანამ მოხდებოდით. თუმცა მე როგორც ვიცი, ღვინის ნულოვანი მერიდიანი ნანა ჯორჯაძის ფილმი იყო წარდგენილი ამ ფესტივალზე და თორთები ესპანეთის ერთ-ერთ ფესტივალზე ძალიან ბევრი ფილმი მოიპოვა და ბრიტანეთშიც და სწორედ ამ ფესტივალზეც იყო წარდგენილი და მასაც ძალიან დიდი გამოხმაურება. ერთგვარად შემც გარდა იმისა რომ ეხა ეს ამ ხელ მეცნიერული დასტურია იმისა რომ ჩვენ სამშობლო ვარ ღვინის, გარდა იმისა კიდე ერთგვარად შემზადებულიც იყო რომ როგორც კინოპროდუქტის წარმოება შეგვიძლია და ძალიან გასახარია ეს ამბავი ზუსტად ამ თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ თანამედროვე კინო საქართველოში ცოტა უჭირს, მაგრამ ნელ-ნელა ამ ბოლოს სხვადასხვა მიმართულებებით თუმეტეს დოკუმენტალურ ფილმებშიც რაღაცა ჩვენ სიტყვა ვთქვით. ეს ფილმი ჩვენი ფილმიც მიიღებს სხვადასხვა ფესტივალებში მონაწილეობას და საფესტივალო ცხოვრებაში ჩართულია უკვე და ალბათ გარკვეული მოლოდინიც აქვს უცხოელებს და ყოველთვის საუბარში აღნიშნავენ რომ აი რაღაც რო გაიხსნა საქართველოს და გახდა ხელმისაწვდომი ამ საბჭოეთის და ამ ბნელეთის მერე ბევრი სიახლე მოდის საქართველოდან. თუნდაც ეს სამეცნიერო აღიარება ხა რა უშლი და ამას წინ რომ ეს არქეოლოგია და ეს კვლევები ადრე ყოფილიყო, მაგრამ ეს ამისი დრო არისო, ძიმესა სოციალური პირობები მოგეხსენებათ რა დრო გამოიარეთ და ნუ ადრე აღარ ვიძახი უკვე საბჭოეთის დროს ამას და შესაბამისად ბევრი რამე გვაქვს სათქმელი მსოფლიოსთვის და ეს ყველაფერი ჩვენ ქვეყნის ცნობადობას რა თქმა უნდა ემსახურება, ტურიზმს და ასე შემდეგ. ანუ ეს ერთი რაღაცა, ერთი პროდუქტი, ეს ერთ ჭიქში განხილული არ არის, რაღაცა კომპლექსური თემა. მით უმეტეს სახელმწიფო პროექტია და ამას ყოველთვის იგივე იმ პროექტსაც რომელიც ბორდოში იყო წელს ანალოგიურად დავამთავრეთ გაზაფხულზე ტოკიოში და ესეც იმოგზაურებს. ანუ ვეწევით ჩვენი ქვეყნის პროპაგანდას, ამ შემთხვევაში უდიდესი კოზირი გაგვაჩნია მეღვინეობაში რომ საქართველოს უკვე მეცნიერულად დადასტურებული სამშობლო გახლავთ მეღვინეობის და უკვე აი ამ დარგში მოღვაწე ადამიანები, რომლებიც უკვე დასრული ხალხია, უამრავი ესეთ ადამიანს ხვდებით გარეთ და უკვე და თითქოს დარწმუნებული გვეუბნებიან რომ როგორ ჩვენ არ ვიცოდით ესეთი ამბავი და აუცილებლად ჩამოვალ და გეგმავენ საქართველოს ჩამოსვლას, ჩამოდის ბევრი და ასე შემდეგ. ამიტომ ეს აი ამ ხრივათაც ძალიან საინტერესო და სასიამოვნო პროცესში ვარ ჩართული. ბატონო დავით, ჟიურის წევრები არიან ფაქტიურად მე როდესაც წავიდე ღვინის სპეციალისტი არ მინახავს, მაგალითად არის ჟურნალისტი, არის დოკუმენტალისტი, არის ისე მხატვრული ფილმების რეჟისორი. თქვენ ბრძანეთ რომ მიდის მოლაპარაკებები იმის თაობაზე რომ საქართველოსში ჩატარდეს ეს იქნება არაჩვეულებრივი წამოწყება, ეს თუ მართლა გამოვიდა. როგორ ფიქრობთ ჟიურის წევრები ვინ უნდა იყვნენ და რა ეტაპზე ეს მოლაპარაკება? მე მგონი ეს ბოლო ესეთი საკვანძო შეკითხვა რომ ძალიან სიმართლე გითხრათ. ძალიან მოინტერესებს.
მადლობა. სიმართლე გითხრათ, ტექნიკური დეტალები და ფინანსებზე არის საქმე მხოლოდ მიმდგარი. სული მათაც დიდი აქვს და ჩვენ მოგეხსენებათ, რომ თავს არ შევირცხოთ ქვეყანას გულისხმობ, მაგრამ რა თქმა უნდა, ამას თავის აკადემიურობა, თავის რაღაც სტილი მით უმეტეს სამხრის საფესტივალო, ასე ვთქვათ, ცხოვრებით გამობრძმედილი ის არის, რა ქვია, ფესტივალი და ძალიან ბევრი კრიტიკული და ესეთი პროფესიული თვალი გვიყურებს. მე ვფიქრობ, რომ სადღაც თებერვლის ბოლოს ჩვენ გვეწვენება პასუხი. სიმართლე გითხრათ, უნდა ვიჩქაროთ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, უამრავი ქვეყანა აღვინის წარმოებელი და ფესტივალის მასპინძლობა ძალიან ბევრს აქვს სურვილი და რა ვიცი, იმედია ყველაფერი კარგად დასრულდება. რაც შეეხება ჟიურის, ჩვენ გვაქვს ჩვენი კანდიდატურები და ფიქრობთ ამაზე, მაგრამ ჯერ ეს ძალიან შორს არის და ამიტომ პროდიუსერს მოხდით ძალიან. მესმის ყველაფერი გასაგებია ჯერ მხოლოდ საწყის ეტაპზე. უღრმესი მადლობა ამ ჯილდოსთვის და უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ ჩვენი სტუმრები იყავით და მე შევახსენებ მაყურებელს, რომ დღეს ჩვენი სტუმრები არიან ალექსანდრე გაბუნია, ფილმის რეჟისორი და დავით ყემალაძე, იდეის ავტორი და მიმართულების პროდიუსერი. ეხლა ვნახოთ რეკლამა და შემდეგ გავაგზავნოთ გადაცემას.